თავდაცვის მინისტრმა ევროკავშირის საბჭოს ელჩებთან უსაფრთხოების საკითხები განიხილა. ლევან იზორიამ სტუმრებს საქართველოს თავდაცვის უწყებაში განხორციელებულ და მიმდინარე რეფორმებზე ინფორმაცია მიაწოდა. საუბარი შეეხო რეგიონული უსაფრთხოების მნიშვნელობას. განსაკუთრებით დაინტერესდნენ თუ რა რეფორმები გატარდა თავდაცვის უწყებაში და განსაკუთრებული მადლიერება გამოხატეს იმ დიდი წვლილით, რომელსაც საქართველო ეწევა როგორც ევროპის გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში, ისე საერთაშორისო მისიების უზრუნველყოფის კუთხით ავღანეთში. მათ დადებითად შეაფასეს ის რეფორმები, რომელიც აბსოლუტურ თანხვედრაშია სწორედ ევროკავშირის გლობალური უსაფრთხოების სტრატეგიასთან. ევროკავშირსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის მზარდი დინამიკა. ამ ურთიერთობას კი ევროკავშირი ძალიან აფასებს. კერძოდ, მსურს გამოყო საქართველოს მნიშვნელოვანი კონტრიბუცია ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე მისიაში ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში. გარდა ამისა, დავასრულეთ უსაფრთხოების კუთხით მონაწილეობის შეთანხმება, რაც თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავებას უწყობს ხელს. განვიხილეთ რეგიონული უსაფრთხოების საკითხები და ჰიბრიდული კუთხით არსებული გამოწვევები. And also to express appreciation.